ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა წნორში, ავტომობილი ელექტრობოთ შეეჯახა. შეჯახების შედეგად სამი მგზავრიდან ერთი 17 წლის ახალგაზრდა მძიმედ დაშავდა. დაშავებული წნორის არქიმედეს კლინიკიდან თბილისში რიანე მობილით გადაიყვანეს. საქმეზე გამოძიება ავტომობილის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევის მუხრით მიმდინარეობს, რამაც ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმე დაზიანება გამოიწვია. გახშირებული ავტოსაგზაო შემთხვევების მიზეზებისა და სტატისტიკის შესახებ ჩვენი გადაღმღები ჯგუფის სიუჟეტს შემოგთავაზებთ. საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევების სტატისტიკა გაზრდილია. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით, გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ავარიების რიცხვმა 15%-ით მოიმატა. ახალი 2017 წელი კი კახეთისთვის ავტოსაგზაო შემთხვევების მაღალი მაჩვენებლით გამოირჩევა. ბოლოს ამ კვირაში რეგიონში 10-მდე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა, რომელთა ნაწილიც მსხვერპლით დასრულდა. მოქალაქეები ფიქრობენ, რომ ავტოსაგზაო შემთხვევის მიზეზი ხშირად მანქანის ნასვამ მდგომარეობაში მართვა, არაპროფესიონალიზმიან გადაჭარბებული სიჩქარე ხდება. უყურადღებობა გენეს სიმთვრალე, სისწრაფე და პატრულს ვერ დაინახავ სოფლებში გასულს, პერიფერიებში. სასმელი. დადიან, ხშირ შემთხვევაში დადიან. ხანმძღვნის ბრალია, ფეხით მოსიარულესი. ძალიან დიდი სიჩქარით. ცოტა წინვლად და ზოგი ნასვამია. ზოგი ის არის, რა ვიცი მე. პრობლემა როგორ არის, ზოგი ეგეთი მოდის, რომ არ გავჩერდე 1-5-10 წუთი, ალბათ რომ გავიარო, რომ ზედ მომასკდება და უნასიფრთხილი თუ არა, მაგრამ მოსახლეობას ნაწილობრივ ეთანხმებიან მძღოლები, თუმცა ისინი იმასაც ამბობენ, რომ ხშირ შემთხვევაში ავტომობილების მოწესრიგებულ მოძრაობას ქვეითად მოსიარულეთა მოუწესრიგებელი გადაადგილება აფერხებს. მათი ნაწილი კი თვლის, რომ სახელმწიფო მმართვის მოწმობის აღების წესი უნდა შეცვალოს და გამოცდა ქალაქში მოძრაობის დროს ჩაბარდეს. მანქანები ძალიან ბევრია, ქალაქი პატარაა კიდე და რა ვიცი, სხვადასხვა ის არის მიზეზები. ერთ კვირაში რომ მმართვის მოწმობას მისცემ და მანქანას მისცემ და წადიარეო, აი ეგ არის მიზეზი ძირითადი. არავით არის სხვა, ღობეყურეს ვედებია, რომ ის ტეხას მოტრი არ არის, გაუმართავი მანქანაა. რა გაუმართავი, 200 მილიო და მანქანა დავარია მოუხდა და გაუმართავი იყო ისა? BMW Club თელავის წევრები ავტოსპორტით ბავშვობიდან დაინტერესდნენ და ყოველთვის ცდილობენ საკუთარი ადრენალინი ავტომობილებში დახარჯონ. თუმცა ახალბედა და გამოუცდელი ადრენალინ მოზღვაობული მძღოლებისგან განსხვავებით, ისინი საკუთარი ჰობით გართობას მხოლოდ უსაფრთხო და ხალხისგან მოშორებულ ადგილებში ცდილობენ. გიორგი დაღელიშვილი მიიჩნევს, რომ მძღოლებისთვის მთავარი საფრთხე მაინც ავტომობილის მართვის არცოდნაა და შემთხვევა ხშირად ფატალურად სრულდება. ძღოლი თუ ფიქრობს, რომ ის შეცდომას არ დაუშვებს და ძალიან მაგარია, აი ზუსტად მაშინ ხდება ამ შეცდომის დაშვება, რაც ავარიით სრულდება. პირველ რიგში ალბათ გადაჭარბებული სიჩქარე არის გამომწვევი ამ ყველაფრისა, იმიტომ რომ გონიათ, რომ იციან, მთვრალები ჯდებიან, მეც ურისკავ მთვრალები და პირველი მიზეზი ეგ არის. და მეორე მიზეზი ის არის, რომ ნასვამი არ უნდა დაჯდეს საერთოდ საჭესთან. რავით, სისწრაფე და ნასვამობა, ეს არის პირველი მიზეზი. კლუბის წევრები მოუწოდებენ ექსტრემის მოყვარულ ახალგაზრდებს არ ცადონ ერთმანეთისთვის გასწრება ან სხვა სარბოლო მანევრები იქ, სადაც ხალხი მოძრაობს და ეს ქმედება სიცოცხლისთვის საშიში ხდება. თუ ადამიანს რაღაც სურვილი აქვს ექსტრემალური მართვის, პირველში მოუწოდებ მათ, რომ ქუჩაში, ხალხმრავალ ადგილებში ნუეცდებიან თავიანთი შესაძლებლობების გამოხატვას. ქუჩებში არ უნდა გამოიყენონ ეს ყველაფერი, თუ რაიმის გაკეთება უნდათ, არის შეჯიბრებები, ეწყობა, იმართება და ურჩევიათ შეჯიბრებზე მიიღონ მონაწილეობა და ქუჩაში ნუ გააკეთებენ ამ ექსტრემალურ სახიფათო მანევრებს. გიორგი ყარაულაშვილი კი მძღოლებთან ერთად ქვეითად მოსიარულეებსაც მოუწოდებს წესრიგის დაცვისკენ. მხოლოდ უნდა გადავიდნენ გზაზე, ზებრაზე და არა ნუ გადაგვირბენენ წინ და ჩვენც მძღოლები ვარ, ჩვენც გვაქვს ცხოვრებისეული რაღაც პრობლემები ისა და ნუ გადაირბენენ გზაზე, გაიხედონ და ჩვენც ყოველთვის ვცდილობთ, რომ დავუთმოთ ზებრაზე გადამსვლელ ადამიანებს გზა. და ბოლოს, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული 2016 წელს მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევების სტატისტიკა ასეთია.